გინდათ სიგარო ახლო მანძილში რა. 70 მეტრში აი ეს ძალიან გემრიელად გაისვრის. მართვის ორგანოები ორივე მხარეს აქვს, ანუ წველი ორივე მხარეს აქვს, ცოტა სხვანაირია, მაგრამ აქვს. ნუ ეს მჭიდის ამოსაგდები. აქ ეს ფანჯარა არ იკეტება, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ აქ შეიძლება ტალახი ჩავიდეს, ჭუჭყი რაღაცა და რამე იაღლისში მოახდინოს. ფერმა უყენია, ასაწევი სამიზნე უკან და ისა წინ და უკან ნუ ესენი ეხსნება. თუ გაქვთ იარაღი, ხო? ყველა ვარიანტში სამიზნები მაინც იყიდეთ რა, რო გქონდეთ. სულ არ გამოიყენოთ. არის კიდე გვერდიდან რო აქვს, რომ ცოტა ესე ესროლოთ, ეგეც კაია, იმიტომ რომ ამაში რო იხედებით, ვანო, აბა ნახე, ჯვარი თუ ჩანს რა, ცოტა ეს კამერა გადახარე და ახ მოიტანე. ეხლა ამას რა აქვს ცუდი? შიგ ჯვარი ანთია წითელი. და აი ეს არის ძალიან წვრილი. შეხედეთ? თვითონ სამიზნის წინა წერტილი არის წვრილი. ისეთი წვრილია, რომ.